მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს პატარა ლენორმანის ორაკული ასე თემაზე, როგორ ხედავს აი მოვლენებს, რაც გელოდებათ სულ რაღაც რამდენიმე დღეში, 4-5 დღე, აი ესე გავაკეთოთ 5-დან 10 დღემდე, აი ესე 5-10 დღე. რაც გელოდებათ, როგორ ხედავს 5-10 დღეს თქვენთან მიმართებაში, რა სიტუაციაში აღმოჩნდებით, რას მოგიტანთ ეს სიტუაცია, რამდენად კეთილგანწყობილი იქნებიან ადამიანები, აი ამ სიტუაციაში ვინც იქნებიან, შეიძლება ადამიანი იყოს, შეიძლება ადამიანთა ჯგუფი იყოს. ნახოთ აბა, როგორ ხედავს 5-10 დღეში იმ მოსალოდნელ სიტუაციებს, რომელშიც აღმოჩნდებით თქვენ. ტარო კითხულობს თქვენ სცენარს, მიმდინარეობს ტარო საჯარო გაშლა. რა თქმა უნდა, გარანტიას ვერ ვიძლევი, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა და ვერ გეუბნებით ზუსტად ეხლა ასრულდება თუ არა თქვენთან მიმართებაში. Ну, შეგიძლიათ თქვენ მომისმინოთ თავიდან ბოლომდე და რაც რეზონირდება, რომელი ინფორმაციას რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი იმის მიხედვით დაასკვნათ, რომ ესა თუ ის ინფორმაცია არის თქვენი. მაგრამ მაინც ხო ხვდებით, ეს არის საჯარო გაშლა. და სიზუსტეზე თავს ვერ დავდებ მაინც და მაინც, რომ ეს ზუსტად ახლა თქვენთან მიმართებაში ახდება. ესე იგი, ნახეთ, ორაკული კითხულობს თქვენს ბედის ხაზს, სცენარს, რომელიც არის უკვე დაწერილი. ნახოთ აბა, ნახოთ ერთი საინტერესოა, მეც მაინტერესებს სცენარი, რომელიც თქვენთვის არის დაწერილი. ხალხის ლაპარაკი, სოციუმი, შეიძლება ეს იყოს სოციუმი. ინფორმაციების გასვლა, გამოცვლა, შეიძლება ესენი იყვნენ მოშორნე ადამიანები, რომლებიც გიყურებენ, რომლებიც აი რაღაცნაირად თვალი აქვთ დადგმული თქვენზე. თქვენზე, თქვენ სიკარგეზე, თორე ხო თქვენ რომ არ იყოთ კარგი, საერთოდ არც ილაპარაკებენ, ხო? უბრალოდ რაღაცა შურთ თქვენი. რაღაცაზე ლაპარაკობენ. სავარაუდოდ ეს არის ისინი ხედავენ, რასაც თქვენ ვერ ხედავთ, იცით? ისინი ხედავენ იმას, რომ თქვენ ხართ რაღაც აღმავლობის გზაზე, რაღაც წარმატების გზაზე. ამას შეხედეთ, ნახეთ, ოქროს გასაღები. გასაღები, რომელიც გიპყრიათ ხელს და აი ამ გასაღებს მიყავხართ ბედნიერებისკენ. ნახეთ, ბედნიერების ბეჭედიც არის გამობული ზედ გასაღებზე. ბედნიერების კარებს შეაღებთ ძალიან მალე. Ну, რაღაც აი ესეთი სცენარია. რაც შეეხება პიროვნებას, აქ გამოჩნდა პიროვნება თქვენ ცხოვრებაში მამაკაცის სახით, ან შეიძლება ეს იყოს სიტუაცია, რომელიც სიცრუეში ამოდის. თქვენ რო გონიათ, რომ ასე იქნება, არ იქნება სინამდვილეში ისე. აქ ჩანს კიდევ რვიანის კვერთხები. ისევ ამოდის პერსპექტივა, ძალიან კარგი, რაღაც აი ამ ბარიერის გადალახვა, აი ეს სიცრუეში რომ ამოდის ეს სიტუაცია, ამ სიტუაციას თქვენ ძალიან კარგად წარმატებულად გადალახავთ და პერსპექტივა ჩანს გამონათების. აი როგორც მოღრუბლულ ცაზე ღრუბლები ხომ არ ჩერდება, ხო? ქარი დაუბერავს და გადაწმინდავს ცას. აი რაღაც ესეთი სიტუაცია. ამ უარყოფით ინფორმაციებს გადაყრის, აი ეს რაღაცა მოვლენები გადაივლის, ეს უარყოფით ინფორმაციები და აქვე ამოვიდა ან ღვთის ფარველობა, ან ღვთის მიერ გაფრთხილება, გამაფრთხილებელი არკანი ამოდის. ვინაიდან რაღაც ისეთ სიტუაციაში შედგავთ ფეხს, სადაც საჭირო იქნება მეტი სიფხიზლე, მეტი გონიერება, მეტი წინდახედულობა. აბა ნახოთ, რა სიტუაცია ეს. ეს სიტუაცია უკავშირდება უფრო გრძნობებს, რომანტიკულ ურთიერთობას. აი
რომანტიკულ ურთიერთობას, ამოვიდა პიროვნება. Ნახო, დაბა ახლა ეს გამაფრთხილებელი კარტი რასთან დაკავშირებით ამოვიდა ჯერ შევეკითხოთ ერთი. გამაფრთხილებელი კარტი, შვიდიანის თასები. შვიდიანის თასები ეს არის ოცნების კარტი, რომ თქვენ ოცნებობთ, თქვენ ფიქრობთ, რომ აი ასე იქნება, ასე იქნება, ასე იქნება და გეგმავთ უკვე თქვენს გონებაში რაღაცა ისეთი ერთგვარი ვიზუალიზაცია გაქვთ თქვენ ჩართული. აბა ვნახოთ რასთან დაკავშირებით. რასთან დაკავშირებით? ექვსიანის თასები, შეხვედრასთან დაკავშირებით. კონკრეტულ პიროვნებასთან შეხვედრაზე ფიქრობთ და თქვენ აი ეს შეხვედრა რაღაცნაირად იმედს გაძლევთ, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. ვნახოთ ახლა აქ ჩანს პიროვნება და ამ პიროვნებასთან დაკავშირებით მინდა ერთი შევეკითხო. ეს პიროვნება როგორ იქნება თქვენს მიმართ განწყობილი? ეს პიროვნება თქვენს მიმართ ჩანს როგორც ერთგული მეგობარი, როგორც სერიოზული პარტნიორი, სერიოზული განზრახვით კიდათ გაჩვენოთ. აი ესე ჩანს. თქვენზე შეყვარებული მამაკაცი ამოვიდა. თასების მეფე. თასების მეფე და აი ამასთან ფუძესთან დაკავშირებით, იცით, ფუძესთან დაკავშირებით ამოვიდა ეს პიროვნება. შემდეგ ვნახოთ ახლა, რას იზავს ეს პიროვნება, რა ნაბიჯებს გადადგას. რა ნაბიჯებს გადადგას? ეს პიროვნება ძალიან, ისე ვთქვათ, განცდებშია თქვენთან მიმართებაში. რაღაცა ან ვიღაცა უშლის ხელს იმისათვის, რომ ნაბიჯი გადმოდგას თქვენკენ. ეს პიროვნება არ არის მარტო, მინდა გითხრათ. მარტო არ არის. მის ცხოვრებაში არის ქალი, სავარაუდოდ უფრო მეუღლე. მეუღლე, რომელიც უშლის ხელს. Ну, რაღაცა ისეთი ვალდებულება აქვს აღებული ამ პიროვნებას და გარდა ამისა, ეს პიროვნება არ არის პატარა ასაკის, ნახეთ, მეფეა. უკვე, ну, რაღაცა 35 წელს ზევით. შეიძლება 40 წელითაც. ხელმძღვანელი პიროვნებაა, შეიძლება ითქვას. ხელმძღვანელი შეიძლება იყოს, ну, რაღაცა დარგში. Ну, შემდგარ პიროვნებაზე ვსაუბრობ ჩვენ. შემდგარი პიროვნებაა, ჩამოყალიბებული პიროვნება. ნახოთ ახლა რა გამოვა ამ სიტუაციიდან. ესე იგი, ჩვენ ვკითხულობთ, ტარო კითხულობს თქვენს სცენარს. სცენარს, რომელიც არის უკვე დაგეგმილი სამყაროს მიერ, ასე ვთქვათ, ბედის ხაზი უახლოესი დღეების 5-დან 10 დღის ჩათვლით. ნახოთ, მე მაინტერესებს აი აქ სიცრუეში რომ ამოდის რა არის ეს. სიცრუეში რა საინტერესოა? კონკრეტული პიროვნება მამაკაცი, რომელიც ასე ვთქვათ, ხელს გიშლით თქვენ თავისუფლებაში და ბედნიერებაში საერთოდ ზოგადად, ყველას ჩვენ გვაქვს ახალზე ჩვენი წილი ბედნიერებით, ასე ვთქვათ, ვიყოთ ბედნიერები და ვიცხოვროთ აი ამ ბედნიერებაში, ვიღაცა პიროვნება გიშლით ხელს. აი ამ პიროვნების მცდელობა ამოდის სიცრუეში. მისი დასუსტება ჩანს. ვერაფერს ვერ აკეთებს, ვერაფერს ვერ ხდება თქვენთან. ვერაფერს ვერ ხდება. სხვათაშორის აქვე ამოვიდა მამაკაცი კიდევ გეტყვით საყვარლის სტატუსით, რაღაც აი ესეთი, რომელსაც უნდა თქვენთან ასე გართობა და არა სერიოზული განზრახვით ყოფნა. ხო გესმით? ხო, ესეც სიცრუეში ამოდის და გადადის წარსულში. ანუ რისი თქმა მინდა, თქვენ ზურგს აქცევთ აი ამ სუსტდება, ანუ აი ეს ზეგავლენები თქვენთან მიმართებაში. რაც შეეხება აი ამ გასაღებთან დაკავშირებით, ერთი ვნახოთ გასაღები. გასაღები როგორ ჩანს? გასაღები ჩანს კოსმიური ციფრი 9, ამოვიდა კოსმოსიდან. დიდი დახმარება და დიდი წახმარება ჩანს თქვენთან მიმართებაში. ცხრიანის კვერთხები. რაღაცასთან დაკავშირებით თქვენ შიშით გეხართ, რომ შედგათ თუ არა ფეხი, ნაბიჯი შედგათ თუ არა. Ну, რაღაც თითქოს ვერ ბედავთ. არა და გასაღები აქ არის შემოკალკო, შეგიძლიათ თავისუფლად გაბედოთ. შეგიძლიათ გაბედოთ, იმიტომ რომ თქვენკენ არის უპირატესობა, სამყაროს თანადგომა, სამყაროს შეცევნა.
რაღაცა საკითხთან დაკავშირებით, რასთანაც იხევთ უკან და ფიქრობთ, რომ იქ თქვენი ადგილი არ არის და იქ არაფერი არ გამოგივათ, პირიქით აფირმაციების მეშვეობით საკუთარი თავი დაარწმუნეთ, რომ სწორედაც რომ იქ არის თქვენი ადგილი და იქ გამოგივათ საქმე. გესმით? აი ესე. საპირისპიროდ იფიქრეთ, იქ არის თქვენი ადგილი და იქ გამოგივათ საქმე. ვნახოთ, აბა შევეკითხოთ, რამდენად იმუშავებს ეს აფირმაცია და რამდენად არის თქვენი ადგილი იქ. რამდენად არის თქვენი ადგილი იქ? ნახეთ, იმედი. იმედი გესახებათ, კი ბატონო, იმედი არის ვალიდი გული. და გამართლება. გამართლება ტუზის მონეტები ამოვიდა. აი იმ საქმეში, იმ სიტუაციაში, რომელსაც უკან იხევთ, რომ არაფერი არ გამოვა და იქ ჩემი ადგილი არ არის, პირიქით უნდა ეცადოთ, რომ შეხვიდეთ ამ სიტუაციაში და დაიმკვიდროთ ადგილი ამ სიტუაციაში, ვინაიდან არის პერსპექტივა, იმედი თქვენი და ეს იმედი ამართლებს. ტუზის მონეტები, დიდი გაბრწყინება ჩანს, დიდი ენერგია ჩანს და გამართლება. და გარდა ამისა, აქ ჩანს წარმატებული გზაც, რომელიც აი აქ, აი ამ სივრცეში, აი ამ სიტუაციაში გამოჩნდება კიდევ რაღაცა დამატებითი გზაც. დამატებითი გზა, რა თქმა უნდა, კარგი გზა არის. კარგ გზაზე ვსაუბრობ, წარმატებული გზა. ხო, აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა თქვენთვის, რაც შეეხება პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. შეგიძლიათ დასკრინოთ, გადაიღოთ ეს. და თქვენ სიძლიერესთან დაკავშირებით კიდევ ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. იმედი რწმენა და გამარჯვება. მშვენიერია. დამეთანხმებით ალბათ, ხო? მშვენიერი ინფორმაცია ამოვიდა. 5-10 დღის პერიოდში მოხდება ეს ყველაფერი. წაიკითხა თქვენი სცენარი, რომ ორაკულმა და აბა თქვენიცით ახლა გონივრულად მოიქეცით, შიშები და უკან დახევა არ გინდათ, ვინაიდან ორაკულში ამოვიდა, რომ პირიქით უნდა გადადგათ თამამად ნაბიჯები, ნაბიჯი იმ კონკრეტულ სიტუაციაში და იყავით საკუთარ თავში დარწმუნებული, რომ ყველაფერი კარგად იქნება. 5-10 დღის ვადაში. აი ესეც შემოკარგებო, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. ვისაც პერსონალურად მოგესურვება ტაროს განშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამემეჯიჯოთ 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამემეჯიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. გისურვებთ ბედნიერებას, გისურვებთ ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას და წარმატებული აი ეს დღეები ქონოდეთ, წარმატების მომტანი და ბედნიერების მომტანი. მომავალ შეხვედრამდე.